ჩვეულებრივი წილადები, რაციონალური რიცხვები. ჩვენ წინა ვიდეოში ვთქვით, რომ ნებისმიერი ნატურალური რიცხვების ჯამი ისევ ნატურალური რიცხვია, მაგრამ ასე არ იყო გამოკლების შემთხვევაში. გამრავლების დროსაც მიმატები მსგავსადაა. ნებისმიერი ორი ნატურალური რიცხვის ნამრავლი ისევ ნატურალური რიცხვია, ხოლო გაყოფის დროს გამოკლები მსგავსადაა. ნებისმიერი ნატურალური რიცხვების განაყოფი ყოველთვის არ არის ნატურალური რიცხვი, რადგან ყოველთვის უნარჩუნოდ არ იყოფა. მაგალითად, 4 უნარჩუნოდ არ იყოფა 9-ზე. 9 გაყოფილი 4-ზე გვექნება 2, რადგან 4 9-ში სრულად 2-ჯერ შედის და რჩება ნაშთი 1. ყოველთვის ასე რომ არ ვწეროთ, ამიტომ შემოიტანეს წილადი რიცხვები. მოდით გავიაროთ ნაბიჯ-ნაბიჯ თუ როგორ ვიღებთ წილად რიცხვებს. ჩვენ როცა რიცხვებს ყოფთ ერთმანეთზე, უმჯობესია წარმოვიდგინოთ ასე. გვაქვს მაგალითად 4 გაყოფილი 2-ზე. ჩვენ ვიცით, რომ 4-ის 2-ზე გაყოფით ვღებულობთ 2-ს, მაგრამ სიტყვებით რომ განსაზღვროთ, რაც ნიშნავს 4-ის 2-ზე გაყოფა. მაგალითად, მოცემული გვაქვს 4 ბურთი. 2-ზე გაყოფის დროს ამ 4 ბურთს ვშლით 2 თანაბარ ნაწილად, რადგან 2-ზე ვყოფთ. გვექნება 2 ბურთი ერთ მხარეს და 2 ბურთი მეორე მხარეს. ახლა მოდით პირიქით 2 გავყოთ 4-ზე. გვაქვს მაგალითად 2 ვაშლი მოცემული. 4-ზე გაყოფის დროს ამ 2 ვაშლს 4 თანაბარ ნაწილად ვშლით, რადგან ამჯერად 4-ზე ვყოფთ. მაგრამ 2 ვაშლი 4 თანაბარ ნაწილად რომ დავყოთ, უნდა გავჭრათ ორივე ვაშლი შუაზე და მივიღებთ 4 ცალ დაჭრილ ვაშლს. ეს იქნება პირველი ნაწილი, ეს მეორე ნაწილი, ეს მესამე ნაწილი და ეს მეოთხე ნაწილი. ყველა ნაწილი მთლიანი ვაშლის ნახევარია, 1/2-დია. ამიტომ უდრის 2 გაყოფილი 4-ზე 1/2-ს. რომელ რიცხვზეც ყოფთ ამა თუ იმ რიცხვს, ეს რიცხვი დასაყოფი რიცხვის რაღაც ნაწილია. 4 გავყოთ 2-ზე. 2 4-ის მეორედი, ნახევარი ნაწილია. 2 გავყოთ 4-ზე. ამ შემთხვევაში 4 არის 2-ის მეოთხედი ნაწილი. ჩვენ როცა არ უარყოფითი მთელი რიცხვების გაყოფაზე ვიდექით, ვთქვით, რომ გაყოფის სიმბოლოს დაწერა სხვადასხვანაირად შეგვეძლო. პირველი იყო ასე, მეორე ასე და მესამე ასე. ეს იგივე წილადის ხაზია. დავიმახსოვროთ, რომ წილადის ხაზიც იგივე გაყოფას ნიშნავს. 2/5 იგივეა, რაც 2 გაყოფილი 5-ზე. რადგან წილადის ხაზსა და რიცხვის ნაწილზე ასე თუ ისე ვისაუბრეთ, ავიღოთ 1-ის n-ური ნაწილი. როგორც თქვით, ნაწილი არის იგივე გასაყოფი. გვექნება 1 გაყოფილი n-ზე. მაგრამ მოდით ეს წილადის სახით მეორენაირი გაყოფის სიმბოლოთი დავწეროთ. ეს იგივეა, რაც 1 გაყოფილი n-ზე. ასევე ამბობენ 1 მეენედს. რადგან n-ი გასაყოფია, იგი არ უდრის 0-ს. 0-ის გარდა n-ს ყველა მნიშვნელობის მიღება შეუძლია. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ n-ი მივაკუთვნოთ ნატურალურ რიცხვებს. გვაქვს მოცემული 1 მეენედი. თუ ამ 1 მეენედს ავიღებთ რაღაც m-ჯერ, გვექნება m-ი ცალი 1 მეენედი და ეს იგივეა, რაც m-ი მეენედი. m-იც მივაკუთვნოთ ნატურალურ რიცხვებს. m-იც და n-იც ეკუთვნის n-ს. m-ს წილადი რიცხვი ეტოდება. m-ს ეტოდება წილადის მრიცხველი და n-ს წილადის ნიშნელი. თუ m-ი ნაკლებია n-ზე, წილადი წესიერია, მაგალითად 2/3, 1/3, 9/12 და ასე შემდეგ. თუ m-ი მეტია ან ტოლი n-ზე, მაშინ წილადი
არაწესიერია, მაგალითად 3/2, 5/13, 6/6 და ასე შემდეგ. არაწესიერი წილადი ნატურალური რიცხვია თუ ნიშნელი რიცხვებზე უნაჟდოდ იყოფა. 6/6 ნატურალური რიცხვია, რადგან ნიშნელის 6 რიცხვებზე. ამ შემთხვევაში ისევ 6-ზე უნაჟდოდ იყოფა. 6 გავყოთ 6-ზე, იგივე 1-ია, მაგრამ 5/13 არაა ნატურალური რიცხვი, რადგან 3 5-ზე უნაჟდოდ არ იყოფა. ამგვარი წილადები შეგვიძლია წარმოვადგინოთ ასე. დავწეროთ თუ სრულად რამდენჯერ შედის და შემდეგ მივუწეროთ დარჩენილი ნაწილი. 3 5-ში სრულად ერთხელ შედის. დავწეროთ 1. დაგვრჩა ნაშთი 2 და ამ ნაშთს ასე წარმოვადგენთ. 2/13. რადგან 2 დაგვრჩა ნაშთი და 2 3-ზე არ იყოფა, უბრალოდ ამ ფორმით ვტოვებთ. 5/13 იგივეა, რაც 1/2/13. 1/2/13-ს შერეული წილადი ეწოდება. ახლა პირიქით, შერეული წილადი რომ გადავაქციოთ არაწესიერ წილადად, ვიქცევით ამგვარად. მთელ რიცხვს ვამრავლეთ ნიშნელზე და ვუმატებთ ნაშთს. 1/2/13 ტოლია, ნიშნელში გვაქვს 3. ახლა ნიშნელის 3 გავამრავლოთ მთელ ნაწილზე 1-ზე. გვექნება 1 × 3 და ამას დავუმატოთ ნაშთი. ნაშთი იყო 2. 3-ს + 2 ტოლია 5-ის და გვექნება 5/13. დავაკვირდეთ, რომ 3-ს + 2/13 იგივეა, რაც 3/13 + 2/13. 3/13 არის იგივე 1 და 2/13 რომ დავუმატოთ, გვექნება ისევ 1/2/13. m და -m რიცხვებს ეწოდებოდა მოპირდაპირე რიცხვები, მაგალითად 10 და -10. m-ს და n-ს ეწოდება შებრუნებული წილადები. 2/5 შებრუნებულია 5/2. m გაყოფილი n-ზე და p გაყოფილი q-ზე წილადები ტოლია თუ m გამრავლებული q-ზე უდრის n გამრავლებული p-ზე. m და q და ასევე n და p ერთმანეთის ჯვარედინი რიცხვებია. 3/15 იგივეა, რაც 2/10, რადგან 3-ჯერ 10 უდრის 2-ჯერ 15-ს. მოდით 3/15 შევკვეთოთ 3-ზე. შეკვეთა ნიშნავს, რომ რიცხველსაც და ნიშნულსაც ყოფთ რაღაც რიცხვზე. ამ შემთხვევაში 3-ზე. დაგვრჩება 1/5. მოდით ახლა 2/10 შევკვეთოთ 2-ზე. დაგვრჩება ისევ 1/5. 1/5 უდრის 1/5-ს, ანუ 3/15 და 2/10 ერთმანეთის ტოლი წილადებია. აქედან გამომდინარეობს წესი. თუ წილადის ნიშნულსაც და რიცხველსაც ერთსა და იმავე რიცხვზე გავამრავლებთ, წილადის მნიშვნელობა უცვლელია. 2-ზე რომ გავამრავლებთ, გვექნება 2/10. 3-ზე გამრავლებით გვექნება 3/15. 1/5, 2/10 და 3/15 ერთმანეთის იდენტური ტოლი წილადებია. თუ მოცემული გვაქვს 2 წილადი და მათი ნიშნელები ტოლია, მაშინ მას შორის ისაა მეტი, რომლის რიცხვებიც მეტია. 3/19 მეტია 2/19-ზე, რადგან 3 მეტია 2-ზე. როცა 3-ს ყოფთ 9 ნაწილად, უფრო დიდ რიცხვს მივიღებთ, ვიდრე 2-ის 9 ნაწილად გაყოფისას. თუ წილადის რიცხვები ტოლია, მათ შორის ისაა მეტი, რომლის ნიშნელიც ნაკლებია. 3/5 მეტია 3/6-ზე, რადგან 5 ნაკლებია 6-ზე.
3-ის 5 ნაწილად გაყოფისას უფრო დიდ რიცხვს მივიღებთ, ვიდრე 3-ის 6 ნაწილად გაყოფისას. თუ წილადის ნიშნელი და მრიცხველი განსხვავებულია, მაშინ მათ შესადარებლად ისინი უნდა გავაერთნიშნულიანოთ. გაერთნიშნულიანება არის ნიშნელების უმცირესი საერთო ჯერადის პოვნა, რომელიც უკვე ვისწავლეთ. გაერთნიშნულიანების შემდეგ კი უმცირესი საერთო ჯერადი გავყოთ სათითაოდ ორივე წილადის ნიშნელზე და გავამრავლოთ ამ წილადების რიცხვებზე. შევადაროთ 4 მე-15 და 5 მე-18. ჯერ ვიპოვოთ უმცირესი საერთო ჯერადი. დავყოთ ორივე წილადის ნიშნელი მომრავლებად. 15 გავყოთ 3-ზე გვექნება 5 და 5 გავყოთ 5-ზე გვექნება 1. 15 უდრის 3-ჯერ 5-ს. 18 გავყოთ 2-ზე გვექნება 9 და 9 გავყოთ 3-ზე გვექნება 3. 3 გავყოთ 3-ზე გვექნება 1. 18 უდრის 2-ჯერ 3-ჯერ 3-ს. უმცირესი საერთო ჯერადი არის მომრავლების გაერთიანება. მათი გაერთიანების შედეგად გვექნება 2-ჯერ 3-ჯერ 3-ჯერ 5. ეს ტოლია 90-ის. ანუ A 15-ისა და 18-ის ტოლია 90-ის. ჯერ 90 უნდა გავყოთ პირველ ნიშნელზე. 15-ზე გვექნება 90 გავყოთ 15-ზე უდრის 6. ახლა 6 გავამრავლოთ რიცხვებზე. 4-ზე გვექნება 4 ჯერ 6 უდრის 24-ს. 4 მე-15 ტოლია 24/90-ის. იმავენაირად მოვიქცეთ 5 მე-18-ის შემთხვევაშიც. 90 გავყოთ 18-ზე ტოლია 5-ის. 5 გავამრავლოთ 5-ზე გვექნება 25. 5 მე-18 ტოლია 25/90-ის. 25/90 კი მეტია 24/90-ზე, ამიტომ 5 მე-18-იც მეტია 4 მე-15-ზე. ან მათ შესადარებლად შეგვიძლია გამოვიყენოთ შემდეგი ხერხი. პირველი რიცხვის მრიცხველი გავამრავლოთ მეორე რიცხვის ნიშნელზე და მეორე რიცხვის მრიცხველი გავამრავლოთ პირველი რიცხვის ნიშნელზე. და რომლის რიცხვებზე ნამრავლიც მეტი იქნება, ისაა მეტი წილადებს შორის. ავიღოთ ისევ 4 მე-15 და 5 მე-18. გავამრავლოთ ჯვარედინად, როგორც თქვით, პირველის რიცხველი მეორეს ნიშნელზე და მეორეს მრიცხველი პირველის ნიშნელზე. გვექნება 4-ჯერ 18 და 5-ჯერ 15. 2-ჯერ 18 არის 36 და 36-ჯერ 2 ტოლია 72-ის, ამიტომ 4-ჯერ 18-ის არის 72. 10-ჯერ 15 არის 150 და 150-ის ნახევარია 75, ამიტომ 5-ჯერ 15 უდრის 75-ს. 75 მეტია 72-ზე. 75 შეიცავს მეორე წილადის რიცხვს 5-ს, ამიტომ სწორედ ეს მეორე წილადია მეტი. 5 მე-18 მეტია 4 მე-15-ზე. მოქმედებები წილადებზე. წილადების შეკრება. თუ წილადის ნიშნელები ტოლია, მაშინ კრებთ რიცხვებს და ნიშნელს უცვლელად ტოვებთ. 2 მე-10 პლუს 3 მე-10 ტოლია 5 მე-10-ის. აქ 2 დაყოფილი გვაქვს 10-ად და ვუმატებთ 3-ს დაყოფილ 10-ად. საერთო ჯამში ამიტომ გვაქვს 5 დაყოფილი 10-ad. შეგვიძლია ასეც შევკრიბოთ. 2 მე-10 იგივეა რაც 2-ჯერ 1 მე-10 და 3 მე-10 იგივეა რაც 3-ჯერ 1 მე-10. რადგან 1 მე-10 საერთოა ორივესთვის, ხილებს გარეთ გავიტანოთ, გვექნება
1/10 დაგვრჩა 2+3. მივიღებთ 1/10 5. ეს იგივეა რაც 5/10. თუ წილადების ნიშნელი სხვადასხვაა, მაშინ ვაერთნიშნელიანებთ, ანუ ვეძებთ ნიშნელების უმცირეს საერთო ჯერად. 3/8 პლუს 5/12. უმცირესი რიცხვი, რომელიც 8-ზეც იყოფა და 12-ზეც არის 24. ნიშნულში გვექნება 24. 24 გავყოთ 8-ზე. გვექნება 3 და 3 გავამრავლოთ 3-ზე გვექნება 9. 900 პლუს 24 გავყოთ 12-ზე გვექნება 2 და 2 × 5 უდრის 10. გვექნება 900 პლუს 10. ეს ტოლია 19/24. შერეული წილადები რომ შევკრიბოთ, ჯერ უნდა შევკრიბოთ მისი მთელი შემდეგი წილადი ნაწილი. 7/1/2 პლუს 9/3/5. ეს ტოლია. ჯერ შევკრიბოთ 7 და 9, მივიღებთ 16. ახლა შევკრიბოთ 1/2 და 3/5. გავაერთნიშნელიანოთ. უმცირესი რიცხვი, რომელიც ორივეზე იყოფა, 2-ზეც და 5-ზეც არის 10. ნიშნულში მივიღებთ 10. 10 გავყოთ 2-ზე გვექნება 5 და 5 ჯერ 1 უდრის 5. 5 პლუს 10 გავყოთ 5-ზე გვექნება 2 და 2 ჯერ 3 უდრის 6. 5 პლუს 6 მივიღებთ 11/10. საბოლოო ჯამში მივიღეთ 16/11. მაგრამ თუ დავაკვირდებით, ნახავთ, რომ 11/10-იც არაწესიერი წილადია. 10 11-ში შედის ერთხელ და გვრჩება ნაშთი 1. ეს გამოსახულება ტოლია 17/1/2/3/1 პლუს 5/1/4. ეს ტოლია. 2 პლუს 5 ტოლია 7-ის პლუს 8-სა და 4-ის საერთო ნიშნელი არის ისევ 8, რადგან 8 8-ზეც იყოფა და 4-ზეც. 8 გავყოთ 8-ზე გვექნება 1 და 1 ჯერ 3 ტოლია 3-ის. 3 პლუს 8 გავყოთ 4-ზე გვექნება 2 და 2 ჯერ 1 ტოლია 2-ის პლუს 2. მივიღებთ 7/5/8. წილადების გამოკლება. თუ წილადის ნიშნულები ტოლია, მაშინ ნიშნული უცვლელი რჩება და გამოკლებისას მხოლოდ რიცხვებს ვაკლებთ ერთმანეთს. 7/9 მინუს 3/9 ტოლია 4/9. ნიშნული 9 უცვლელი რჩება. 11/13 მინუს 15/13. 11 მინუს 15 იგივეა რაც მინუს 15/11 და ეს ტოლია მინუს 4-ის. ამიტომ გვექნება მინუს 4/13. მინუს 4/13 არის უარყოფითი წილადი. მინუს 4/13 იგივეა რაც 4 გაყოფილი მინუს 13-ზე და ეს იგივეა რაც მინუს 4/13. მინუსი მდებარეობას მნიშვნელობა არ აქვს. შერეული წილადები რომ გამოვაკლოთ ერთმანეთს, საჭიროა ჯერ გამოვაკლოთ მათი მთელი ნაწილი და შემდეგ წილადი ნაწილი. მაგალითად, 5/3/7 მინუს 3/1/4. ეს ტოლია. 5 მინუს 3 ტოლია 2-ის. ახლა კი 3/7 გამოვაკლოთ 1/4. 7-ისა და 4-ის უმცირესი საერთო ნიშნელია 28. გვექნება 28 გავყოთ 7-ზე ტოლია 4-ის და 4 ჯერ 3 უდრის 12. 12 მინუს
28 გავყოთ 4-ზე ტოლია 7-ის და 7 ჯერ 1 უდრის 7-ს. 12-ს მინუს 7. მივიღებთ 2.5-28. თუ მაკლების წილადი ნაწილი მეტია საკლების წილად ნაწილზე, მაშინ საკლების მთელი ნაწილის 1/1 უნდა ვაქციოთ არაწესიერ წილადად და მას გამოვაკლოთ წილადი ნაწილი. ავიღოთ მაგალითი 2.113 მინუს 1.4. ეს ტოლია. 2-ს მინუს 1 არის 1. 3-სა და 5-ის საერთო მნიშვნელი არის 15. 15 გავყოთ 3-ზე გვექნება 5 და 5 ჯერ 1 ტოლია 5-ის. 5-ს მინუს 15 გავყოთ 5-ზე გვექნება 3 და 3 ჯერ 4 ტოლია 12-ის. 5-ს მინუს 12. მივიღებთ 1.-7/15. როგორც თქვით, მთელი ნაწილის 1/1 უნდა ვაქციოთ არაწესიერ წილადად. ჩვენთან მთელი ნაწილი ისედაც 1-ია. 1 იგივეა რაც 15/15, რადგან 15-ის 15-ზე გაყოფით ვღებულობთ 1-ს. 15/15 მინუს 7/15 უდრის 8/15. ავიღოთ მეორე მაგალითი. 9.113 მინუს 6.213. ეს ტოლია. 9-ს მინუს 6 არის 3. 1/13 მინუს 2/13. გვექნება მინუს 1/13. მოცემული გვაქვს 3 მინუს 1/13. ახლა 3-ის 1/1 ისევ ვაქციოთ არაწესიერ წილადად. მოდით წარმოვადგინოთ ასე. 3 ტოლია 2-ს პლუს 1-ის და 1 გადავაქციოთ არაწესიერ წილადად. 1 იგივეა რაც 3/13. 2-ს პლუს 3/13 მინუს 1/13. მივიღებთ 2.213. 11.1/8 გამოვაკლოთ 9.5/6. 11 მინუს 9 ტოლია 2-ის. 8-სა და 6-ის უმცირესი საერთო მნიშვნელი არის 24. 24 გავყოთ 8-ზე გვექნება 3 და 3 ჯერ 1 ტოლია 3-ის. 3-ს მინუს 24 გავყოთ 6-ზე გვექნება 4 და 4 ჯერ 5 ტოლია 20-ის. 3-ს მინუს 20. მივიღებთ 2.-17/24. ახლა 2-ისგან ისევ გამოვყოთ 1/1. 2 იგივეა რაც 1-ს პლუს 1. და ეს 1 ვაქციოთ არაწესიერ წილადად. 1 იგივეა რაც 24/24. 1-ს პლუს 24/24 მინუს 17/24. ეს ტოლია 1.7/24. წინა მაგალითში 1/3 და ამ მაგალითში 24/24, იმიტომ გადავაქციე, რომ გამოსაკლები წილადი, ანუ მაკლები ნიშნაში შეიცავდა 3-სა და 24-ს და ამ ხერხით მათი გამოკლება გაცილებით მარტივია. და მაგალითში რომ დამეწერა 3/13-ისთვის უნდა გამომეკლო 17/24. და რადგან 3 და 24 ტოლი არაა, ამიტომ მომიწევდა გაერთმშვილიანება. ამის თავიდან ასაცილებლად კი 1 წარმოვადგინე სწორედ იმ რიცხვად, რომელიც მაკლების ნიშნულში მქონდა. ამ შემთხვევაში 24/24-დან, ხოლო წინა შემთხვევაში 3/13-დან. განვიხილოთ ბოლო მაგალითი. 1.113 მინუს 2.3/5. 1-ს მინუს 2 იგივეა რაც მინუს
2-ს -1 და ეს ტოლია -1-ის. 1/13 - 3/5. საერთო მნიშვნელი არის 15. 15 გავყოთ 3-ზე ტოლია 5-ის და 5 ჯერ 1 ტოლია ისევ 5-ის. 5 - 15 გავყოთ 5-ზე ტოლია 3-ის და 3 ჯერ 3 ტოლია 9-ის. 5 - 9 დაგვრჩება -4 მე-15. -1 - 4 მე-15. მინუსი გავიტანოთ ჭხილებს გარეთ, რადგან ორივესთვის საერთოა. გვექნება 1 + 4 მე-15. მოცემული გვაქვს 1 და კიდევ 4 მე-15, ამიტომ გვექნება პირდაპირ 1/4 მე-15. საბოლოო ჯამში მივიღებთ -1/4 მე-15. გამრავლების დროს მრითხველებს ერთმანეთზე ვამრავლებ და ნიშნულებს ერთმანეთზე. 2/13 გამრავლებული 5/8-ზე. ეს იგივეა, რაც 2 ჯერ 5 გაყოფილი 3 ჯერ 8-ზე. მივიღებთ 10/24. 12/8 გამრავლებული 3/7-ზე. ეს იგივეა, რაც 12 ჯერ 3 გაყოფილი 8 ჯერ 7-ზე. გვექნება 36/56. შერეული წილადები რომ გადავამრავლოთ, ჯერ ისინი უნდა გადავაქციოთ არაწესიერ წილებად. 2/3/7 გამრავლებული 3/5/6-ზე. 2/3/7. ეს ტოლია. ნიშნულში გვექნება ისევ 7. 7 ჯერ 2 ტოლია 14-ის და 14 + 3 ტოლია 17-ის. გვექნება 17/7. 3/5/6. ნიშნულში გვექნება 6. 6 ჯერ 3 ტოლია 18-ის და 18 + 5 ტოლია 23-ის. გვექნება 23/6. 17/7 გამრავლებული 23/6-ზე გვექნება 7 ჯერ 6 უდრის 42-ს. 10 ჯერ 17 არის 170. ისევ 10 ჯერ 17 არის 170. ამიტომ 20 ჯერ 17 იქნება 2 ჯერ 170. ანუ 340. დაგვრჩა 3 ჯერ 17. 3 ჯერ 17 არის 51. 340 + 51 არის 391. ამიტომ 17 ჯერ 23 ტოლია 391-ის. გვექნება 391/52. წილადი რომ წილადზე გავყოთ, საჭიროა პირველი წილადი გავამრავლოთ მეორე წილადის შებრუნებულზე. 4/11 გავყოთ 5/6-ზე. ეს ტოლია. 4/11 გავამრავლოთ 5/6-ის შებრუნებულზე. ანუ 6/5-ზე მივიღებთ 4 ჯერ 6 გაყოფილი 11 ჯერ 5-ზე. გვექნება 24/55. შეგვიძლია დავწეროთ ასეც. 4/11 გავყოთ 5/6-ზე. 6 4-თან ამოვა და 11 5-თან ჩავა. გვექნება 4 ჯერ 6 გაყოფილი ისევ 5 ჯერ 11-ზე. ისევ 24/55. მეორე წილადის ნიშნელი პირველი წილადის მრიცხველზე მრავლდება და პირველი წილადის ნიშნელი მეორე წილადის მრიცხველზე. შერეული წილადები რომ გავყოთ, საჭიროა ისინი ჯერ გადავაქციოთ არაწესიერ წილებად და შემდეგ გავყოთ. 1/3/მე გავყოთ 2/1/5-ზე. 1/3/მე ტოლია 8 ჯერ 1 არის 8 + 3 არის 11. ეს იგივეა, რაც 11/მე.
2.1 ტოლია. 2 ჯერ 5 არის 10. 10 პლუს 1 კი არის 11. ანუ ტოლია 11/5. 11/2 გავყოთ 11/5-ზე. ეს იგივეა რაც 11/2 გამრავლებული 5/11-ზე. ეს შეგვიძლია ასე დავწეროთ. 11 ჯერ 5 გაყოფილი 8 ჯერ 11-ზე. 11 რადგან რიცხველშიცაა და მნიშვნელშიც შეიკვეცება და დაგვრჩება უბრალოდ 5/2. მოდით წარმოვადგინოთ ასეც. 11/2 გავყოთ 11/5-ზე. მეორე წილადის მნიშვნელი გამრავლდება რიცხველზე გვექნება 11 ჯერ 5 და პირველი წილადის მნიშვნელი გამრავლდება მეორე წილადის რიცხველზე გვექნება 8 ჯერ 11. 11 და 11 ისევ შეკვეცავს ერთმანეთს და დაგვრჩება 5/2. ჩვენ შეგვიძლია წილადებთანაც გამოვიყენოთ ის წესები, რომლებიც მთელი რიცხვების გავლისას ვისწავლეთ. -1/2-ც -1/3 იგივეა რაც მინუსი ფრთხილებს გარეთ გავა. დაგვრჩება 1/2-ც პლუს 1/3. და ეს იგივეა რაც მინუს საერთო მნიშვნელია 6. 6 გავყოთ 2-ზე, ტოლია 3-ის და 3 ჯერ 1 უდრის 3-ს. 3 პლუს 6 გავყოთ 3-ზე, ტოლია 2-ის და 2 ჯერ 1 უდრის 2-ს. მივიღებთ -5/6-ს. 2/5-ს მინუს -1/2, ტოლია 2/5-ს პლუს 1/2, რადგან ლუწი რაოდენობის მინუსი გვაქვს მოცემული. 5-სა და 8-ის საერთო მნიშვნელი არის 40. 40 გავყოთ 5-ზე გვექნება 8 და 8 ჯერ 2 არის 16. 16 პლუს 40 გავყოთ 8-ზე არის 5 და 5 ჯერ 1 ტოლია 5-ის. 16 პლუს 5 კი უდრის 21-ს. მივიღებთ 21/40-ს. -1/2 გამრავლებული -1/13-ზე. ეს იგივეა რაც 1/2 გამრავლებული 1/13-ზე. რადგან 2 მინუსი გვაქვს, მინუსი იცვლება პლუსით. მივიღებთ 1/6-ს. 5/2 გაყოფილი -1/13-ზე. ეს იგივეა რაც -5/2 გაყოფილი 1/13-ზე. ეს ტოლია -5/2 გამრავლებული 3/1-ზე. ეს ტოლია -15/2. m გაყოფილი n-ზე, სადაც m ეკუთვნის მთელ რიცხვებს და n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვებს, რაციონალური რიცხვები ეწოდება. რაციონალური რიცხვებია 2/13, 13/17, 5/2, -3, 7, 0, -2/11 და ასე შემდეგ. რაციონალური რიცხვები შეიცავს ნატურალურ რიცხვებს, მთელ რიცხვებს და დამატებით ისეთ რიცხვებს, რომელთა წილადის სახით წარმოდგენა შეგვიძლია. იგი აღინიშნება 5. ცხადია, რომ n-ი არასაკუთრივი ქვეციმრავლეა q-ში და z-იც არასაკუთრივი ქვეციმრავლეა q-ში. ნატურალური მთელი და რაციონალური რიცხვების ურთიერთდამოკიდებულება ვენის დიაგრამით შეგვიძლია ასე წარმოვადგინოთ. z-ი მთლიანად მოიცავს n-ს და q მთლიანად მოიცავს n-საც და z-საც.